ექსპრეზიდენტს ბრალი ემატება და ემატება. ამჯერად მიხეილ სააკაშვილის ბოლო 10 წლეულის ყველაზე გახმაურებულ საქმეზე, სანდრო გირგულიანის მკვლელობაზე უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებას ედავებიან. პროკურატურამ 3 წლის შემდეგ ევროპის სასამართლოს განაჩენის საფუძველზე გირგულიანის საქმის გამოძიება განაახლა. ხელისუფლების სისტემური დანაშაული, ეს არის პროკურატურის ბრალდება. ქართული საგამოძიებო უწყება დღეს იმეორებს ბრალდების იმ ნაწილს, რაც ევროსასამართლომ 3 წლის წინ დაადგინა, რომ გირგულიანის საქმის გამოძიებისას გამოიკვეთა შემდეგი პუნქტები: ფაქტების გაყალბება, მაღალი თანამდებობის პირებისთვის ხელის დაფარება, ყოფილი მაღალჩინოსნების კოორდინირებული და შეთანხმებული დანაშაულებრივი გეგმა. სქემის მთავარი მოქმედი პირები გამოძიების ცნობით: მერაბიშვილი, ახალაიები და მიხეილ სააკაშვილი არიან. გირგულიანების ოჯახი ამ საქმეზე სხვა მაღალჩინოსნების პასუხისგებასაც ითხოვს. ვასილ დაბრუნდაშვილი მუშაობდა დღეს ამ თემაზე. ვასილ, საინტერესოა, ამჯერად ვისი ჩვენებები საფუძველზე წაუყენეს ბრალი მიხეილ სააკაშვილს? საღამშვიდობისათვის. ექსპრეზიდენტის ადვოკატმა მთავარი პროკურატურის შენობა დაახლოებით 1 საათის წინ დატოვა. ოთარ კახიძეს უკვე გადაეცა საქმის მასალები. მისი ინფორმაციით საქმეში არის ოლეგ მელნიკოვის და ირაკლი ოქრუაშვილის ჩვენებები. მელნიკოვი საპროცესო შეთანხმების საფუძველზე ციხეს რამდენიმე დღეში დატოვებს. კახიძე ამბობს, რომ ორივე მოწმეს, როგორც მელნიკოვს, ასევე ოქრუაშვილის ჩვენებები ამ საკითხზე ჩამოართვეს მიმდინარე წლის ივნისში. ოლეგ მელნიკოვი არ აძლევს პირდაპირ ჩვენებას მიხეილ სააკაშვილზე. იგი ამბობს, რომ დათა ახალაიამ მას უთხრა, რომ მიხეილ სააკაშვილისგან მიიღო ხსენებული პირების შეწყალების პირობა. მეორე მოწმე ეს გახლავთ ირაკლი ოქრუაშვილი, რომელიც საუბრობს, რომ პრეზიდენტ სააკაშვილს ჰქონდა მიცემული შეწყალების პირობა. არც ერთი მოწმე არ მიუთითებს პრეზიდენტ სააკაშვილის რაიმე კავშირს დანაშაულთან, რაიმე ტიპის დანაშაულებრივ დაპირებაზე. ექსპრეზიდენტისთვის ეს არის კიდევ ერთი ბრალდება, თუმცა მისი გვარი ფიგურირებს ტელეკომპანია იმედის და ვალერი გელაშვილის საქმეებში. უფრო დეტალურად რას ედავება პროკურატურა სააკაშვილს, ჩვენი სიუჟეტიდან შეიტყობთ. გირგულიანის თემა, მინდა ვთქვა, რომ ერთ-ერთი ყველაზე შავი ლაქა არის პირადად აი ბოლო 8 წელიწადში და ჩვენ ჩემთვისაც. შავი ლაქა ექსპრეზიდენტისთვის მეოთხე ბრალდება. უფლებამოსილების გადამეტება, დანაშაულის დაფარვა და წინასწარი შეთანხმებით ბრალდებულების შეწყალება. ამ სამი მიზეზით ექსპრეზიდენტს 3-დან 5 წლამდე პატიმრობა ემუქრება. პროკურატურაში ფიქრობენ, რომ სანდრო გირგულიანის საქმეში სხვადასხვა სახელმწიფო სტრუქტურების შეთანხმებულმა ქმედებებმა, რომელსაც სააკაშვილი ედგა სათავეში, მართლმსაჯულების აღსრულება შეაფერხა. 2008 წლის 24 ნოემბერს საქართველოს იმჟამინდელმა პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა ბოროტად გამოიყენა რა თავისი სამსახურებრივი უფლებამოსილება დავით ახალაიასთვის წინასწარ მიცემული უკანონო დაპირების შესაბამისად შეწყალების კომისიის გვერდისავლით შეიწყალა და საპატიმრო საჟელები გაუნახევრა მსჯავრდებულებს: გერონტი ალანიას, ალექსანდრე ხაჭავას, მიხეილ ბიბილურიძესა და ავთანდი ლაფციაურს. სახელმწიფო ხელისუფლების სხვადასხვა განშტოებების ერთობლივმა და ურთიერთშეთანხმებულმა დანაშაულებრივმა მოქმედებებმა, რასაც სათავეში ედგა საქართველოს პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი, განაპირობა ის, რომ ალექსანდრე გირგულიანის საქმეზე არ განხორციელდა მართლმსაჯულება. ბრალდების ნაწილია წინასწარი შეთანხმებით ბრალდებულთა შეწყალებაც. პრეზიდენტ სააკაშვილის ქმედებაში სამართლებრივ პრობლემას ვერ ხედავს შეწყალების კომისიის მაშინდელი ხელმძღვანელი, თუმცა მიანიშნებს მორალურ მხარეზე. აქ იმდანად რეზონანსული იყო ეს საქმე, რომ აქ ცოტა მორალური მომენტი იყო უფრო, ვიდრე ბოროტება, ასე ვთქვათ. თავარ პროკურატურაში განმარტეს, რომ მოწმეების ჩვენებებთან ერთად დადგენილების გამოტანის ერთ-ერთი მოტივი სტრასბურგის სასამართლოს 2011 წლის გადაწყვეტილება. ოჯახის ინტერესებს სტრასბურგში მაშინ ადვოკატი დავით ჯანდიერი იცავდა. იმის საფუძველზე, რაც სტრასბურგის სასამართლომ დაადგინა და რასაც მასალები ადასტურებდა, რომ ადგილი ჰქონდა ინსტიტუტების, სახელმწიფო ინსტიტუტების ურთიერთშეთანხმებულ ქმედებას იმისათვის, რომ ნათელი არ მოხდენოდა გირგულიანის საქმეზე თუ რა მოხდა რეალურად, ბუნებრივია ამგვარი ქმედებები ვერ განხორციელდებოდა თანამდებობრივი დანაშაულების გარეშე. ექსპრეზიდენტ სააკაშვილის შემდეგ სხვა მაღალჩინოსნების პასუხისმგებლობის საკითხის დაყენებას ელოდება სანდრო გირგულიანის ოჯახი. გირგულიანის ბიძა გიორგი ენუქიძე შინაგან საქმეთა ყოფილი მინისტრის ვანო მერაბიშვილის მეუღლის თამარ სალაყაიას დასჯას ითხოვს. მე ვფიქრობ, აბსოლუტურად ადეკვატურია მისთვის ეს სასჯელი. ნუ გასაგებია, ალბათ ყველამ კარგად იცის ის, რომ სააკაშვილი მართავდა ამ ქვეყანას და ის მისი მართველობის ფორმა გულისხმობდა ზუსტად იმას, რომ ესე იგი საერთოდ ყველგან ყოფილიყო მისი წვლილი.
სასამართლომ სანდრო გირგვლიანის საქმეში დანაშაულის დაფარვის, გამოძიების გაყალბების და ციხეში ბრალდებულებისთვის შექმნილი კომფორტის გამო გამამტყუნებელი განაჩენი უკვე გამოუტანა ვანო მერაბიშვილს და ბაჩო ახალაიას. დათა ახალაიას წინააღმდეგ კი საქმე სასამართლოშია. გამოძიების ოფიციალური ვერსიით 2006 წლის 27 იანვარს შარდებაში სანდრო გირგვლიანს სიტყვიერი შელაპარაკება მოუვიდა მერაბიშვილის მეუღლე თაკო სალაყაიასთან და კუდის იმჟამინდელ უფროსის დათა ახალაიას სუფრის წევრ თათია მაისურაძესთან. რის შემდეგაც ასევე გამოძიების ვერსიით სანდრო გირგვლიანი და მისი მეგობარი ლევან ბუხაიძე ოქროყანის სასაფლაოს მიმართულებით გაიტაცეს და სასტიკად აწამეს.